Gestern mit Beat, holen das. Dress mich da. Da haben wir eben mehr Botreps. Horio der Cheva Mimce. Wie ist das auch? Am Dark Tag. Achali Shecheba, am Dienstag. Dress am Dark Tag. Dress mich in dem was. Pirwell Rikshi, Rogora Rizizit, Rodesatz. Იცხებთ მებოცრეობას. პირველი ჩემი თხოვნა არის ჯობია ერთი ან ორი ჰიბრიდი დედალი იყიდოთ და ერთი მამალი რომ ისწავლოთ ესა თუ ის დარგი. როგორ არის იცი ძალიან ბევრი ადამიანი სწავლობს პრაქტიკით. Arian adamiene biroblepsats arunda da maksheni videos khureba da dagirekaven ai es rogor ari mose is rogor aris qvelaze kargi tsodna aqs tavad gamotstilebas qvelaze dit tsodnas gazlebs megobrebo sakutari gamotstileba rogor aris itsi me chemi videoebi aris chemi piradi gamotstileba magalitistvis აი როგორ არის იცით, როდესაც ერთი ან ორი ჰიბრიდს იმიტომ ამბობ, რომ ჰიბრიდი ყოველთვის იაფიღებს, დაბალი ფასი აქვს და რამე თუ დაუზიანდება ან მოგიკვდებათ, არ იჯავრებთ. რომ არის ახლა თქვენ რო პირველი ვეჯერზე დაიწყოთ რიზენი ფლამანდური, ფლანდრი არის ფლამანდურით, დაიწყოთ ვენურიცისფერით ან ნებისმიერი რამე ან წითელზელანდიურით შედარებით ფასიანია ეს ესენი და აჯობებს დაიწყოთ ცოტა ჰიბრიდით და მიაქციეთ ყურადღება. პირველი რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება ის არის რომ აი როგორ არის იცით აი ახლა არის გაზაფხული და მწვანე ბალახი ეს არის მწვანე ბალახი მწვანე ბალახს მე მაგალითად ადრიან გაზაფხულზე დაახლოებით მაისის შუა რიცხვებამდე კურდღელს არ ვაჭმევ ამ ბალახს რადგან ბალახი შეიცავს დიდი ოდენობით პროტეინს პროტეინი რა ანუ დიდი ოდენობით იმიტომ რომ მასში არის დიდი ოდენობით ის მინერალები, ის ნივთიერება, რაც ამა თუ იმ ბალახს ჭირდება, რომ მოახდინოს მისი ზრდა, ასევე წყალიც მაღალია მასში. ამიტომ დიდი ალბათობა არის 90% კურდღელი მოცმერი გაგებერებად ან კუჭი აეშლება. ეს ჩათვალე ეს ძალიან დიდი პრობლემაა საბოცვეში. ამიტომ როგორ არის იცით თუ ამ ბალახს აჭმევთ მე მაგალითად მე მაისი შუა რიცხვებამდე არ ვაძლებ იმიტომ რომ მოზარდი ახლა ჩემთან აქ სადაც ვარ აქ ახლა მაგალითად თუ თბილისის შემოგარენში ხარ მაისის 10-12-ამდეც არ უნდა მისცე აქ მაგალითად ახლა ბალახი აქ ბალახი ჩემთან არის 5 სანტიმეტრი ჯერ არ არის, იმიტომ რომ პატარაა, ამი ხელა ბალახი, აჰა, ეს არის ამისი ბალახი. მეტი ბალახი არ არის ჯერ. ამიტომ როდესაც უკვე ჰიბრიდი ყავს, იმ ჰიბრიდს მიაქცევ ყურადღებას, რომ ან მწვანეთი არ გაუჩნდეთ სტომატიტი, ან არ გაგებეროს, ან კუჭი არ ეშელოს. ეს სამივე არის პრობლემა. ყველაზე კატასტროფული პრობლემა არის გაბერმა. შემდეგ მოხდებს კუჭის საშლა, შემდეგ მოხდებს ტომატიტი, იმიტომ რომ ტომატიც უფრო მალე უშველი, კუჭის საშლა შედარებით გვიან უშველი, გაბერვას პრობლემა არის, უფრო დიდი. რა შეეხება გალის თემას, აი როგორ არის იცით, რაც არ უნდა დიდი ეზო ქონდეს, თუ სერიოზულად გინდა რამის დაწყება, მაშინ ეცადე გაშვებული თუ გეყოლება ეცადე ის დედები რომლებიც არიან
დასამაკებელი, ან უკვე უნდა დამაკდეს ან დამაკებულები, აუცილებლად გალიაში უნდა გადაიყვანო, რაიმე შენობაში უნდა გადაიყვანო, რომ ამ შემთხვევაში წარმოდგენა ქონდეს, რომ სხვა არ შეეხოს, არაფერი არ დააზიანოს ცხოველმა. ამას აქვს დიდი ყურადღება მისაქცევი. ამიტომ ბევრი მხვდება კომენტარი, რომ მიწაში გაშვებული, მიწაში არის და ჭამს, არ ჭამს, ბოცვერი და ან მოკლა და ან შეჭამა ჯოგში, როდესაც არიან ბაჭიები, ამ შემთხვევაში პრობლემა იქნება ყოველთვის. გამიგეთ? პრობლემა იქნება ყოველთვის, როცა ჯოგშია. და როდესაც ცალკე გალიაშია, მაგ შემთხვევაში პრობლემა არ იქნება არანაირი, იმიტომ რომ გეცოდინება ბაჭიების დაბადების დრო, გეცოდინება რაზე და ვისე, რაზია შეჯვარებული ცხოველი და ეს ყველაფერი დიდ რეალიზაციაში დიდად დაგეხმარება. ამიტომ ამას მიაქციეთ ყურადღება. ასევე არ არის სასურველი, ჩემი გამოცდილებით არ არის სასურველი საკვებური ბოლომდე გააავსოთ და ტენოთ ბოცვერი, ჭამით, იმიტომ რომ ზოგადად ბევრს კი არ ჭამს. ბოცვერი 24 საათში შეიძლება მთლიანობაში ჭამდეს 5 საათს, ან 4 საათს, დანარჩენს ისვენებს, ან შეიძლება გაგიფუჭოს, ან მაგრამ იმ 5 საათს იმდენ შეჭამს, რომ მერე ზედმეტი გადასუქება ექნება ბოცვერს, შეჯვარებაში ის პრობლემა შეუქმნის. ერთადერთი რაც შეიძლება ბევრი მისცე, ეს არის დასაკლავად, როდესაც ხავს აი 2 სამთვემდე, როდესაც დასაკლავი არის, მაგ შემთხვევაში შეიძლება რომ მისცე. სხვა შემთხვევაში ჯობია, რომ აი როგორ არის იცით, ცოტა ზომიერად მისცეთ საკვები, ეს უფრო უკეთესი იქნება. დაიცადე ერთი წამი და გავაგრძელებ ვიდეოს. დაგიბრუნდით ისევ როლოდ გარეთ. გარეთ მყავ ცხოველები გამოშვებული და ისიც რო არ გაქცეულებნა, ცოტა ხანი ავდექი და გამორთე ვიდეო. დაუბრუნდებ ისევ მებოცრაობის თემას, რომ როგორ არის იცით, აი მებოცრაობის თემას ჭირდება სწორად მიდგომა, ის რომ სულ ადამიანმა ბაჭიებზე იმუშაო, ეს არის არასწორი, იმიტომ რომ რაღაც მონაკვეთი დაგჭირდებათ. ხორცის რეალიზაციაც პრობლემა არ არის არანაირი, იმიტომ რომ ხორცის რეალიზაციას მოთხოვნა არის უბრალოდ აი ჩაბარების თემა და გაყიდვის თემა. ყოველთვის პრობლემა არის ის, რომ ფასი არ არის ის, რაც მისაღები. ამიტომ მე პირადად ყავს ჩემი კლიენტი, მე პირადად რამოდენიმე მაღაზიას ვთავაზო სიტყვაზე, რომ რაღაც 2 კაპიკი მასაც დარჩეს და შევთავაზო და ხორცის რეალიზაციის, ან ყურძღლის ხორცი არის ძალიან გემრიელი და ძალიან კარგი, ამიტომ ამასაც აქვს დიდი ყურადღება მისაქცევი. მიდიან ბიჭები სამუშაოზე. ამიტომ აი როგორი თემაა, იცით, ბევრი ვიცი, რომელმაც დაიწყეს მებოცრეობა და შუა გზაზე, ან უკვე რაღაცებს ყიდით, ან საერთოდ აღარ გინდათ ამ დარგს ხელი მოკიდოთ, ეს არის ძალიან ცუდი. აი ცოტა მაინც რომ ყავდეთ კურდღელი, ოჯახისთვისაც ძალიან კარგია. ცოტა რომ გეყოლებათ ის ბოცვერი, როგორ არის იცით, მას თავისი მისი ხორცი, მისი ქონი ძალიან სასარგებლოა ორგანიზმისთვის და ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის. ამიტომ რაღაც ნაგავი რომ წახვიდე და ვიღაცის ნახევრად ფაბრიკატი ან ვიღაცის წვნიანი სუპი იყიდო და მე გააკეთო, მაგას ჯობია. შენი ცხოველი, შენი ფრინველი, რაღაცა შენი გყავდეს და შენივე აკეთო
რაღაცა საკვები რა რაც ძალიან კარგი იქნება. გამოდი ბიჭოაკი. გამოდი. განეთ მხავს ცხოველები და თან არ მაცდია საქმეს. სად მიდიხარ ბიჭო? Zelot. Isea. Amitom a ძალიან აი როგორ არის იცი და როდესაც ცხოველი ხავს ბოცვერი ეს ბოცვერი საკვებს გაძლევს ქონს გაძლევს აი ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი ოჯახისთვის Amitom gecodineba shens ojakhs rasaqmev ritikvebav esets pulia. Ra chekheba im temas rom sitqvaze ai zviri gichdeba mebotsreobis dargi dges magalitat isi ari sakvebi gazrdile zviri chdeba ukve shenakhva ara tu mebotsreobis arame zviri chdeba shenakhva mesakolneobisats მეღორეობისაც ამიტომ ამას ყურადღება არ უნდა მიაქციო ეს არის ხო რაღაცა კუთხით არის ხოლმე რაღაცა დროებით ან შეიძლება შეამცირო და სიტყვაზე შეთვის კონდეს ნატურალური პროდუქტი ამიტომ ჩემი თხოვნა არის მებოცრეები რომლებიც იწყებთ რომ ცოტა მაინც ხავდეს და თქვენთვის ხავდეს ოჯახისთვის რადგან ის პროდუქტი, რითაც შენს ოჯახს გამოკვება, ეს არის ბევრად უფრო ღირებული, ვიდრე სამე მაღაზიაში წახვიდე და რაღაცა იყინო. ბებით, ანუ ეს არის ბევრად ღირებული. ამიტომ ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, ყურადღება მისაქცევი და ასევე კვების თემა. არ არის საჭირო ბევრი აჭამო კონკრეტულად ბოცვერს. Აქვს თავისი ზომა, ამაზე მაქვს ვიდეო დადებული, რომ რამდენი რაოდენობით იკვებება ბოცვერი და დანარჩენი შეჯვარების თემაც ახლა იდეალური პერიოდი აქვს შეჯვარებას, მაგრამ არ უნდა იყოს გადასუქებული და კიდევ ამბობა იმწვანე მასა დიდი ოდენობით არ უნდა მისცეთ მწვანე მასა რადგან დაგიხოცავთ ბოცვერს ამასაც აქვს ყურადღება მისაქცევი სხვა რა ვიცი რა ვთქვა ზოგადად კიდევ ამბობ გამოცდილება არის ძალიან დიდი და მებოცრეობაში გამოცდილებას მოგცემს როდესაც შენ თვითონ რაღაცას აკეთებ შეიძლება მე მიყურებთ ვიდეოთი მაგრამ რასაც უსმენდე დაგავიწყდეს საქმეზე როდესაც მიხვალ ის აუცილებლად გაგახსენდება უკვე რა აი რა ვნახეთ რა არის მინუსი რა არის პლუსი ამიტომ ეს ყველაფერი გაგახსენდება ეს არის ჩემი ვიდეო მებოცრეებისთვის ამიტომ ყურადღება მიაქციეთ და გირჩევნოდეთ ცოტა მაინც ყავდეთ ცხოველი ვიდრე საერთოდ დავანებოთ დარს ჩემი აზრით ჯობია ცოტა გყავდეს ცხოველი ოჯახისთვის მაინც. იმიტომ რომ დღეს მისი კვება არის ბევრი, ძალიან ძვირი გახდა მებოცრეებისთვის ბოცვერის შენახვა, ძვირი გახდა და ყველა ცხოველის შენახვა. და ამაზე მექნება ცალკე ვიდეო, რომ აი რამდენად გაძვირდა და რამდენად არარეალურ ფასებში ავიდა უკვე საკვების თემა. Კარგით, პატივცემულებო, კარგით, კარგად ჯანდებოდეთ.